მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგან, სულმეცი მადლობა იმისთვის, რომ გამოწერილეთ ჩემი არხი, იმისთვის, რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ, ვინც არ მიცემთ გაგეცნობით, მე ვარ კატო. მოკლედ დაგიბრუნდით, ცოტა მეც, ესე რომ ვთქვათ, დავისვენე. თუმცა დასვენების რა გითხრათ, საქმე მაინც არ მეკვდა, მაგრამ მაინც დავისვენე. და დაგიბრუნდით შემართებით. იმედი მაქვს, რომ შევძლებთ ხშირად ავტვირთე ხოლმე ვიდეოები. ეხლა მაინც და მოდით ესე გავხსნათ დაბრუნება, ესეთი გაშლით. იყოს ფიქრი გზნობა მოქმედება, ხო? ყველაზე საინტერესო მაინც ეს არის ხოლმე. და მოდით დავუბრუნდეთ ამ გაშლით და მე უკვე ვნახოთ სხვა გაშლები, ხო, სხვადასხვა სახის. თქვენს თუ მომაწვით თქვენს სურვილებს რა გაშლები იყოს, რომ თან დამეხმარებით და თან უფრო საინტერესო იქნება ყველაფერი. ესე რომ მადლიერ დაგრჩებით მაგასთანაც დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა იმათ გადაუხადო, ვინც აბსოლუტურად მენდობით და მოდიხართ ჩემთან რიტუალებზე და ეს არის ნამდვილად ძალიან სასიამოვნო ნდობა და ძალიან მიხარია ხოლმე მე როდესაც შედეგებსაც იწერებით ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია იცოდე ადამიანმა რაღაც შენს მიერ გაკეთებული შედეგი როგორ დადგა და მადლობა ამისთვის ძალიან. კარგი, დავიწყოთ. ფიქრი გზნობა მოქმედება. ნახოთ ამ ეტაპზე რა ხდება, რა ურთიერთობა გაქვთ. მე რას ფიქრობთ თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით? ესე დიდი ხანია ესე არ გამიკეთები. მე აუცილებლად ვნახოთ მისი ქვეცნობიერი გზნობებში რას გველაპარაკება თქვენს მიმართ. ამოვიდა. კაი ბატონო, დავამატოთ. ვნახოთ რა გეგმები აქვს, ანუ რა გეგმებში რა აქვს, თუ აქვს საერთოდ გეგმები თქვენთან მიმართებაში რაიმე და კონკრეტული ქმედება, თუ ეს ნახოთ გეგმები და ქმედება ძალიან სხვადასხვა ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ვნახოთ ქმედება რა იქნება უახლოეს პერიოდში ამ ადამიანს ამ ურთიერთობას. რა ხდება ახლა ამ ეტაპზე თქვენს ურთიერთობაში, ესე იგი ზღუდი ავღმართეთ, არ ველაპარაკებით ერთმანეთს. ყველაფერი წარსულში მოვიტოვეთ, არაფერი არ გვინდა, არაფერსაც აღარ გავაკეთებთ, რაც იყო, რაღაცა ესეთი აქ ცოტა ასაკობრივი სხვაობა შესაძლებელი იყოს ცოტა, ესე ვთქვათ, ესეთი აი შემჩნევითი ასაკობრივი, თორე ხა 1 წელი არაფერი არ არის, ხო? რაღაცა, რაღაცა შეიძლება ის 1 წელიც იყოს. ყოველ შემთხვევაში აქ რაღაცა ესეთი მომენტები არის. აქ როგორ არის იცით სიტუაცია, შეიძლება ითქვას, რომ აი ზღუდი ავღმართე და ველოდები აბა რა სიზავ. ან რაღაცა ისეთი მომენტი აბა ეხა შენ თუ გადმოდგავ ნაბიჯს, თუ რაღაცა ესეთი მომენტი გამოდის თითქოს, როდესაც ადამიანი არც იქით არის არც აქეთ. ნახეთ, არც დასრულებულია ურთიერთობა, ვერ ვიტყვი რომ დასრულებულია და საერთოდ კარგად იყავის მომენტი გვაქვს. მაგრამ არც რაღაცა აქტიურ ფაზაში არ არის, ხო, თითქოს რაღაცა გაჩერდა სიტუაცია, რაღაცა ესეთი მომენტი არის. შეიძლება უბრალოდ ერთ სიტუაციაში გავჩერდით და იქით აღარ მიდის, ხო, გზა. ყოველ შემთხვევაში აქ ცოტა ესეთი მომენტი, აი მოგონებებს უფრო ვუსმენთ ახლა ამ ეტაპზე, შეიძლება ითქვას, ვიდრე რაღაცა სიტუაცია არის ურთიერთობაში. კარგით, მოდით ნახოთ რას ფიქრობს. რას ფიქრობს? რა გითხათ, რას ფიქრობს? არ ვიცი, რა იეჭვიანა ესეთი, ვიზე გაბრაზდა ეს თქვენი პარტნიორი, თუ თქვენ բոլო შემთხვევაში აქ როგორი მომენტი ეცით, რას ფიქრობს? იმას, რომ რაღაცა მისთვის ამოუხსნელი ინფორმაციები არსებობს.
ბოლომდე არ ხართ გახსნილი, ან რა ვიცი, ყავთ ვიღაცა სხვა ამ ადამიანის გარდა ვიღაცას წერთ, ან ვიღაცას ხვდები თუ არ ვიცი რაღაცა, ფიქრობს აი ძალიან ისეთ იმას და ფიქრობს იმას, რომ მას სჭირდებოდა წასვლა ურთიერთობიდან. შეიძლება ძალიან კარგი ხართ, შეიძლება ძალიან საყვარელი ხართ, შეიძლება ძალიანაც უყვარდეთ, მაგრამ მისთვის აუცილებელი იყო ამ სიტუაციიდან წასვლა, იმიტომ რომ ადამიანი ეჭვიანობს. ახლა ეს ეჭვიანობა მართებულია თუ არასამართლიანია, ახლა სამართლიანი თუ არასამართლიანი, ახლა მას ვერ გავარკვევ მე აქედან, მაგრამ თქვენ უფრო კარგად გეცოდინებათ, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ როგორი მომენტია იცით, რომ ადამიანი ფიქრობს იმას, რომ საჭირო იყო ურთიერთობიდან წასვლა აუცილებლად. საჭირო იყო წასვლა თუნდაც არ იცოდეს საწავიდა, თუნდაც ძალიან კარგად ყოფილიყო ყველაფერი თქვენთან, ის აუცილებლად უნდა გასულიყო აქედან, იმიტომ რომ შეიძლება იცით რა მომენტი იყოს, რომ ბოლომდე არ იყოს დარწმუნებული თქვენს მის დამიგრძნობებში და იმიტომაც წავიდეს რომ და წავიდა რომ თქვენ რას მოიმოქმედებთ, ხო არის ეს მომენტებიც, ხო? აქ რაღაცა ცოტა ისე ვიტყოდი, რომ ცოტა ეჭვიანობის სცენებიც მე მგონი გქონდათ, იმიტომ რომ რაღაცა ესე მოდის ენერგეტიკულად. ადამიანი აი როგორი მომენტია იცით, რომ ეხა მე ვფიქრობ იმას, რომ აი გავალ შორიდან დავუწყებ სიტუაციას ყურებას, აბა რას იზავს ის. აი აქაც ზუსტად ის არის, აი ურთიერთობაში რა ხდება ახლა, აი თითქოს ვაკვირდებით ერთმანეთს, არც მე ვდგავნაბიც, არც შენ ვდგავნაბიც, მაგრამ არც წასულები ვართ და არც ერთად ვართ, რაღაცა ეს მომენტი არის. ну არ გზნობებსაც ძალიან რა გითხრათ გზნობებთან მიმართებაში, არ ვიცი შემოკარგო აქ ვინ არის ესეთი მოსული, მაგრამ აქ ადამიანი თავის გნობებს არ ლაპარაკობს უფრო სწორად, აქ უფრო ადამიანი რაღაცა ცდილობს, რომ შეინარჩუნოს თავისი პოზიციები რაღაცნაირად, არ ვიცი რა პოზიციებს ინარჩუნებს. მე ისე ვიტყოდი, რომ აქ ადამიანს აქვს რაღაცა არ ვიცი, მაინტერესებს ეს არკანი რას მეუბნება, იმიტომ რომ აქ ცოტა მე ისე ვიტყოდი, რომ ვიდეო. იცით რა არის, მე ახლა ესე არ მინდა რომ ვიღაცა ესე შევაშინო და მას აქვნა, იმიტომ რომ მაინც საჯაროა გაშლა და ალბათ უფრო ის. იცით როგორი მომენტია, თითქოს ადამიანს აი არ ვიცი ხა ხელოვნურად ნახეთ, მოდით ესე ვთქვათ, მე არ ვიცახი იმას, რომ ადამიანს აქვს ჯადო გაკეთებული და რაღაცა ისეთი მსგავსი. მოდით ესე ვთქვათ. ამ ადამიანის გარშემო შეიძლება არიან ადამიანები, რომლებსაც დიდად არ სიამოვნებთ თქვენი ურთიერთობა, რომლებიც თქვათ არაჩერებენ ენას, რომლებიცაც აქვთ კეთილი სურვილები, ხო თქვენს ურთიერთობაზე, ენების მიტან-მოტანა, იმიტომ რომ აქ რაღაცა გზნობებში ადამიანი მე ვიტყოდი, რომ არეულია, აქ უფრო რაღაცნაირად თითქოს დაიკარგა, ხო, შეიძლება ითქვას, რატომაც ადამიანი შეიძლება ფიქრობდეს, რომ თქვენთან მიმართებაში, გზნობებთან მიმართებაში რაღაცა ტყუილებზე აგებული სიტუაცია არის. ну შეიძლება თვითონაც იტყუებოდეს კიდევაც, ხა არც ეგარ არის გამორიცხული, ხო, მაგრამ აი მაინც ის მომენტი უფრო მოდის, რომ აქ თითქოს რაღაცა ჩარევის მდგომარეობა მოდის. და რაღაცა სიტუაციურად ისე მოდის ეს ინფორმაცია. კარგად ნახოთ, აბა ერთ გეგმებში რა აქვს, არც არაფერი მაქვს გეგმებში, აი მინდა. გეგმებში. ნახეთ გეგმებში რა აქვს ცოტა უცნაური არის.
ისიც რა არის, როგორც ჩანს, აქ სამკუთხედი ურთიერთობაა ჩემო კარგებო, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ აქ ცოტა ესე დალაგდა, იცით რა არის გრძნობებთან მიმართებაში, მაშინ აქ უკვე ესე ვთქვათ, სამკუთხედი სიტუაციის მდგომარეობა, იმიტომ რომ ფიქრებში, ანუ გეგმაში რა აქვს ამ ადამიანს, გეგმაში თქვენთან მიმართებაში არაფერი არ აქვს, ამ ადამიანს ოჯახთან მიმართებაში აქვს გეგმები, ესე რომ ვთქვათ. და ნახეთ როგორი მომენტი აქვს თუ ადამიანი, შესაძლებელია ვთქვათ პირობითად არ ყავდეს მეუღლე და ვთქვათ ყავდეს მშობლები, ხო? და ხა მშობლების ოჯახია. აი ამ სიტუაციაში მაშინ ესე ვიტყოდი, რომ აქ ადამიანი უბრალოდ არც არაფერს არ გეგმავს თქვენთან მიმართებაში, უბრალოდ აპირებს რაღაც ესე სტაბილურად შეინარჩუნოს სიტუაცია. თუ შეინარჩუნოს, იმიტომ რომ აქ ხო გეუბნებით, აი ჯერჯერობით მის გრძნობებთან მიმართებაში იმდან ბევრი არეულობის მომენტია, შეიძლება ძალიან ისეთი არასასიამოვნოენები მივიდა, ხო? ან რაღაცა შეიძლება დაგინახათ, თქვათ ვიღაცა ადამიანთან ვიღაცა სხვა ადამიანმა და მიუტანა ამბავი, რომ ვიღაცა მამაკაც ან პირიქით ვიღაცა ქალბატონს ესაუბრებოდა ან ვიღაცა მოგწერათ და თქვათ აბსოლუტურად შეიძლება სახურის სიტუაციაზე მოეწერა, მაგრამ იმდენად თქვათ ჩაეთვალა, რომ აი 7 საათის მერე სამსახურის თემაზე რატომ მოგწერეს, ანუ შენ ესე იგი აქ რაღაცა ესეთი მომენტებია ხვდებით, აი უნდობლობის მომენტები არის ურთიერთობაში და გრძნობები ცოტა ისეთი მომენტია და ანუ ფიქრთან მიმართებაში მე გეტყვით, რომ აქ ადამიანს არაფერი ესეთი ფიქრი არ აქვს, უბრალოდ აი მსუბუქად დიდი ზევნებით გააგრძელებდა და დააკვირდებოდა სიტუაციას, მე ესე უფრო ვიტყოდი. და გაითვალისწინებდა, შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა მომენტში მოდი ისე ვთქვათ, ვიყოთ ესეთ დაფარულ ურთიერთობაში, არ გადავიყვანოთ ესეთ მომენტში. აი, რო გითხრათ, რომ ფიქრშიც რაღაც ესეთი მნიშვნელოვანი აქვს, ნამდვილად არა ქმედებაში. იცით რა არის ქმედებასაც, რაც შეეხება ქმედებაში, მე ესე ვიტყოდი, რომ შესაძლებელია ამ ადამიანისგან იყოს რაღაც პატარა მანიპულატორული მომენტები, შესაძლებელია, ვიცი, სიტუაციას იყენებდეს, აი არ ვიცი რატომ მომდის ეს მომენტი, იცით. მე ესე ვიტყოდი, რომ აქ ადამიანი აშკარად დაოჯახებულ მდგომარეობაშია და ქმედების მომენტიც ერთადერთი შანსი იმის, რომ თქვენი ურთიერთობა თქვა თუ მაინდა-მაინც გენდომებად, ეს არის ის მომენტი, როდესაც თქვენ გადადგავთ ნაბიჯს და ეტყვით ამ ადამიანს, კი ბატონო, მე თანახმა ვარ, ჩვენ საიდუმლო ურთიერთობა გქონდეს, მე არანაირი პრეტენზია არ მექნება შენთან და უბრალოდ იყოთ მის გვერდით. იმიტომ რომ აქ ადამიანის უბრალოდ ნახეთ გრძნობებთან მიმართებაშიც სულ რო თავი დავანებოთ, რომ ვინმე რამეს საუბრობდეს ან რაღაც ესეთი მომენტი იყოს, თქვათ, თუნდაც მეგობარ ხარ და დასრულ ადამიანს უნდა ქონდეს თავისი აზრი. თუ გადაწყვიტა რომ მყავდეს ურთიერთობაში ვიღაც, შესაბამისად უნდა თვითონ გადაწყვიტა და უნდა მიყვეს ამ სიტუაციას, ხო? ხა ესე უცებ გამოჩნდა და შენ რა გინდა ხა ურთიერთობა და ხო არ მჭირდება ურთიერთობა და წავედი ურთიერთობიდან, ესე არ ხდება. აქ ცოტა ესეთი მომენტი არის, ნახეთ, ცოტა გაორებული სიტუაცია არის. იმ შემთხვევაში თუ თქვენ ნამდვილად იცით, რომ პარტნიორს ყავს მეუღლე, იცოდეთ, რომ ეს ადამიანი იქ დარჩება, მაგრამ ეცდება თქვენთან ისეთ მანიპულატორული საკითხები, ისე წამოჭრა სიტუაციები, რომ თქვენ დათანხმდეთ, თქვათ, ამ ურთიერთობას და გააგრძელებთ ის ურთიერთობას ესე დაფარული სექტორით, ხო, ანუ დაფარულად, ჩუმი შეხვედრებით, რაღაცა ისეთი ჩუმი ურთიერთობით. მაგრამ თუ თქვენ ნამდვილად იცით, რომ ამ ადამიანს არ ყავს ოჯახი, მოდით ესე გეტყვით, მაშინ ამ შემთხვევაში ადამიანის, ასე ვთქვათ, სიტუაციაში ერევიან სხვა ადამიანები, რომლებიც ცდილობენ ამ ადამიანის გონების არევას და რა თქმა უნდა, თქვენთან მიმართებაში რაღაცა დისტანცირებას, ხო? და პლუს მაგას ქმედებაში ამ ადამიანისგან. ნახეთ, როგორი მომენტი არის, თუ დაძლია ამ ადამიანმა
ეს ყველაფერი და არ იქნა ისე რომ ის ბოლომდე არ გაეხვა манипуляტორულ სიტუაციაში და რაღაცა ზემოქმედებების მდგომარეობაში. აქ შესაძლებელია მაშინ რაღაცა მოხდეს. ხვდებით? ცოტა ისეთი არის ახლა ორნაირად შეიძლება სიტუაცია წავიდეს, ხო? ყოველ შემთხვევაში აქ მაინც იქედან იქნება თუ აქედან იქნება სიტუაცია, აქ რაღაცა ადამიანს აქვს ცოტა ისეთი გონებრივი არევის მდგომარეობა. ახლა ეს გონებრივი არევა არის შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ვეღარ ვაკონტროლებ ორ სიტუაციას, ვეღარ ვხედავ აქეთ-იქეთ, ვეღარ ვიყოფი, ხო? არის ის მომენტი, როდესაც თქვათ ვიღაცამ იკრძალავს ურთიერთობას და მაგიტომ ანუ 1000 რამ შეიძლება იყოს, ხო? ახლა ესე საჯარო გაშლა, ბევრად უფრო ისეთი მომენტი არის. აქ ადამიანი მოდით ესე მაინც მეინტერესებს კონკრეტულად მესამე პირები თქვენს ურთიერთობაში თუ არიან. იმიტომ რომ მაინც სამკუთხედისკენ მივყავარ უფრო მეტად იცით ამ ყველაფერს და აი ესეთი ენერგია მოდის რა, რაღაცა დამძიმებული ენერგია. მესამე პირები კი არიან მესამე პირები. ჩამოყარგებო არიან აქ მესამე პირები ნამდვილად არიან და ესე ვთქვათ, მოდით ნახეთ, აქ მესამე პირების ჩარევა ძალიან მკაფიოდ არის. შეიძლება ითქვას, რომ თუ არ ყავს ადამიანს ძოლშვილი, შესაბამისად ერევიან სხვა გარემოცვა, თუ ყავს ოჯახი, შესაბამისად ის მესამე, ესე გადახედოთ რა სიტუაციას იმის მიხედვით. აქ მესამე პირების ფაქტორი ძალიან მკაფიოდ არის, ისე რომ გითხრათ, რომ ახლა ადამიანი ან რამე სერიოზულს ფიქრობდეს, ან რამე სერიოზულს გეგმავდეს, დიდად ესეთი მომენტი არა, თუმცა მე ერთი მომენტი ის არის, ნახეთ, ქმედებაში ამ ადამიანს ბოლომდე არ ემეტებით გასაშვებად და შესაბამისად ეს ადამიანი ბოლომდე არ გაგიშვებთ. არც ხა ესე წავა მოვას მდგომარეობაში იქნება თუ რაღაცა ისეთ არც რა манипуляციებს ჩაატარებს, ყოველ შემთხვევაში გაშვებით ბოლომდე არ გაგიშვებთ. მაგრამ ამ ეტაპზე იმედიც არ გქონდეთ, რომ თქვენ სასარგებლოდ რამეს გააკეთებს ეს ადამიანი და აი რაღაცას მოაბავს თავს. აი ცოტა ისეთი შეიძლება ითქვას გაურკვეველ მდგომარეობაშია, შეიძლება ითქვას რომ არეულ მდგომარეობაშია, ხო? ხა ვიღაცისთვის შეიძლება საერთოდ იყოს რაღაცა ნეგატიური ზემოქმედების მდგომარეობაც, როდესაც ძალით ხდება ხოლმე, რა ვიცი, გაჩერებები ურთიერთობებში და ხელოვნურად დატოვება ურთიერთობაში ადამიანების. შესაძლებელია ესეც იყოს, ხო, მე საჯაროა და ამას ნამდვილად ვერ გავუსმევ ხას და ვერ ვიტყვი, თუმცა ხა პირად გასვლაში უფრო მკაფიოდ ჩანს ხოლმე ყველაფერი. ყოველ შემთხვევაში აქ არის манипуляტორული მდგომარეობები ამ ადამიანის მიმართ, აქ არის. და ამ ადამიანის აი რაღაცა გაურკვევლობაში ყოფნა, ნამდვილად არის, მე შეიძლება ესე ვთქვა, რომ აი თქვენთან საუბრის დროს შეიძლება წინადადებიდან კი არა, რაღაცა აი 3 წინადადებიდანაც კი ვერ გამოიტანოთ ამ ადამიანის აზრი, რა უნდა ეთქვა თქვენთვის, აი იმდენად ცოტა ისეთი აცდენაში იყოს რაღაცა სისტემა ამ ადამიანის გონების, აი ეს რაღაცა ინფორმაციულად ესე მომდის მე პირადად. მოკლედ, მე რა თქმა უნდა გისურვებთ ბედნიერებას, ითხოვ თქვენთაგანს, წარმატებას, სიყვარულს, სიხარულს, ყოველივე საუკეთესოს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ ყველაფრისთვის, რასაც ამ არხისთვის აკეთებთ და რომ მოუთმელად ელოდებით ხოლმე გაშლებს და მე კონტაქტებით, რომ დიდი ხანი არ დამიდია გაშლა და ხო კარგად ვარ, ძალიან სასიამოვნოა ეს მოკითხვები. ძალიან მიხარია და ძალიან სიამოვნებს, რომ ვიღაცისთვის არის საინტერესო ჩემი გაშლები და რაღაცა პატარ-პატარა მინიშნებებს ალბათ გაძლევთ და გეხმარებათ. ისე რომ გაითვალისწინეთ, დავბრუნდი ჩვეულებრივად სისტემაში, ესე რომ ვთქვათ. განვაახლებ მუშაობასაც და შევუდგები სრული დატვირთვით, ისე რომ კი იცით, ჩემი ნომერი ვიდეოს ქვემოთ არის ხოლმე და დანარჩენი უკვე თქვენ როგორც დაგჭირდება და კიდევ ერთხელ
გითხოვთ, რომ იქნებ დამიწეროთ რა გაშლები უფრო გაინტერესებთ, რომ მეც რაღაც ესე ცოტა დასვენებულზე მოგეყაროთ, რომ ვთქვათ, და მაქსიმალურად მოგაწოდოთ ინფორმაციები იმ გაშლებთან დაკავშირებით, რომელიც თქვენთვის ამ ეტაპზე საჭირო და მნიშვნელოვანია. დროებით გემშვიდობებით.